ჩემო მეგობრებო, აი ესე გამოიყურება თმები, როგორც დავიხვიე, საყვარლად არის, არ დამშლია. რა ვიცი, მომწონს. დღეს ჩემ ბავშვს აქვს ზეიმიშსავით ბაღში და მინდა თქვენთან ერთად მოვემზადო და ჩავიცვა და გეტყვით რას ვიცმევ. აი ამ შარვალს ვიცმევ. ეს ვიყიდე წლების წინ სტრადივარიუსში და ძალიან მაგარი ხარისხია, იმიტომ რომ არანაირად არ გადაუვიდა არც ფერი, არანაირად არ გაფუჭდა, არ გაიხა. გეგონება როგორც ახალთახალია და დამეთანხმებით. ხშირად ვიცმევ ამ შარვალს და ძალიან მომწონს ზოგადად ესეთი ფერები. ძალიან კარგი, ამას ვიცმევ. ამ სვიტრს ვიცმევ. სტრადივარიუსში ვიყიდე ესეც. ესეთი ფოლაქები აქვს. აი ესეც სტრადივარიუსში ვიყიდე, ეს შარფი ძალიან მიყვარს და ძალიან თბილია სხვათა შორის და ძალიან კარგი ხარისხია და როდესაც კიდებ იმდენად რბილია და მოგეწონება. ამეებს ვიცმევ, ჩემო კარგებო, ეკოდან მიყიდა ჩემმა მეუღლემ. ძალიან ხარისხიანია სხვათა შორის. როდესაც პირველად ვიყიდეთ, მტკიოდა ფეხი. კარგი ერთი წელი მტკიოდა, მაგრამ ეხლა იმდენად თავისუფლად დავდივარ და იმდენად მომწონს და იმდენად კომფორტულია, რომ ვერ წარმოიდგენ. ასევე რაღაც გავიკეთებ საყურეს და ამ დაგვარს, კიდე მაკიაჟ გავიკეთებ თქვენთან ერთად და ჩავიცმევ ამ პალტოს ზარადან ნაყიდს. ნუ დიდი ხანია მაქვს, ცოტა აიბუწა, მაგრამ კმაყოფილი ვარ. ეხლა ცოტა მაქვს დრო და მოდით დავიწყოთ ერთად ჩაცმა.